ლია, რა შვები გოგო, მოხვედი? დედა როგორ არის? გაძვირებული. აა, ცეცხლის ფასები უკიდია, ხო ვიყავი მეც რაღა ვქნა, არ ვიცი, იმდენი რამე მაქვს საყიდელი რა. ინგა უმალიკოს მოყიდი რა ძალიან ახვილებს. ხო გავაფრთხილე გუშინ ეგ მე რომ ოფლიანი არ ჩახვიდე მეთქი ეზოში. დეგედერატიე. მე რეს მიჩხუბებ, მე წერდა შეშლს ეჩხუბე. სპაზმი რო აქვს. ნერვებს მიშლით უკვე რა. რა შვები გოგო, გამოვიდე ყავაზე თუ გამოხვალ შენ? მე კი არა მაქვს არაფერი ისეთი მისაყოლებელი. გოგო, ხვალ უნდა გამყვე იქ, თიქოძის ქუჩაზე. 22 დამოუკიდებელი მედიის მხარდასაჭერი ის არის აუქციონი და ეს ფლი მარკეტი და რაღაცები უნდა ვიყიდო და გადაირიცხება თანხა დამოუკიდებელი მედიების დასახმარებლად. ხვალ საღამოს ქიქოძის 16-ში. ხო, წავიდეთ რა, არ დამაღალატო გეხვეწები. ძალიან ახველებს. არ დაახველო ხა, თორე მიგასეკვდილებ იცოდე. დიკა ზალა ვიცოდე ხველებას. არ დაახველო. არ დაახველო. აი ეს თუ არ მივაკლა, ეს თუ არ მივაკლა ეხლა.